Статистики сравнили сам с хоризмонетцем, что мартерда чопасеп сазуга доба дабак эбистан пуцнебели Георгий Кепуладзе гуиртебайтерши моге саломбит мадло барон габдгадзе мачмонетли лобас моди дауцкот пасебит сакой продуктебис сакой продуктебзе аба сак статистис мотсром га мимдинарецелс гасул цалташедаребит кетреда газрдили сакмаод пасеби продуктебзе. Инфляция доним сашуало мачунем на самом деле 6% мягче, и на целис теберотан шедаребит, тумца сашуало сурсадзе да медикаментебзе киде упро метадарис пасеби газрдили, рац сам сухарот киде упро агарибес чуэс мосахреобас да киде упро метадамзимеб социал фонс, амас каранери кулева арджирдеба ром пасеби зогадат газрдилия. Да, гадсиле бит метад, шейлеба видре, эс прогасколе видан чанс. Ахмиз донезец, зален магалия пасеби. Гасекутребит, исет, пирвелади мохмарой продукция, зарегори сари сурсати, медикаментеби, сацуави. Да, самцухарот, эс, гада изерда имаши укуэром, инфляция твидан твэмде изрдеба. Рече хеба валут из курс. А мы сейчас сагебас рамдгомаре обашия лари доллартан мимартебит. Ларис гаупасуре бари ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევი მიზეზი ფასების ზრდის, რადგან ჩვენ მოგეხსენებათ ვართ იმპორტზე მნიშვნელოვნად დამოკიდებული ქვეყანა, პირველად ბევრ ამას აზვარგარდ, მათ შორის სურსაც, მათ შორის მედიკამენტებს და ეს ლარის გაუფასურება თავისთავად აძვირებს სამწუხაროდ ამ პროდუქციას, რადგან туризмис качеребам, экономикурма кризисма გამოიწვია ის, რომ ლარი კიდევ უფრო მეტად გაუფასურდა, თქვა ჩარშან თებერვალთან შედარებით მით უმეტეს. თუ იყო თქვა 2.9-ზე კურსი, ახლა არის 3-2-ზე, სადღაც ლარის კურსი, ანუ $100 საშუალოდ ამ ბოლო ერთ წელიწადში დაახლოებით 30 ლარით გაზვირდა. რაც როგორც გითხარით, უარყოფითად აისახება ფასებს. Укорт заметил, что ქვეყანაში пандемия გავრცელებული და პანდემიის ფონზე ცხოვრობს საზოგადოება, რომ შეაფასოთ გასულ წელთან შედარებით, მაშინ როდესაც პანდემია არ იყო ქვეყანაში გავრცელებული და ამჟამინდელ მდგომარეობას შორის რამდენად უკეთრი ცვლილებები მოიტანა პანდემიამ ეკონომიკაში. Საკმაოდ კეთრი ეს ცვლილებები, ჩვენ მაგალითად იანვარში ქონდა 11.9%-ია პროცენტიანი ვარდნა, შარშან 6%-იანი ეკონომიკური ვარდნა ქონდა, 100.000-ზე მეტი ადამიანი დარჩა უმუშევარი, კიდევ უფრო მეტად გაიზარდა სოციალურად დაუცველთა ბაზა, ხელფასების გაცემა მაგალითად იანვარში მნიშვნელოვნად შემცირდა, კაცები ნაკლები ხელფასია გაცემული ვიდრე მანამდე და ორმა ლოკდაუნმა დაახლოებით მილიარდი ლარი დააკარგინა. Ქვეყანას გალთენთაგარდის კვლევის მიხედვით, ეს რიცხვები ყველაფერი გვეუბნება იმას, რომ საქართველოში კიდევ უფრო მეტი ადამიანი გაღარიბდა და კიდევ უფრო მეტად დამძიმდა სოციალური ფონი. ეს იყო გამოწვეული არა მხოლოდ პანდემიით, არამედ ზოგადად ჩემი აზრით არასწორი ეკონომიკური პოლიტიკითაც და მნიშვნელოვნად შემცირებულია ქვეყანაში ასევე ინვესტიციები. საქართველოს სამწუხაროდ აღარ არის ისეთი მიმზიდველი უცხოელი ინვესტორებისთვის, როგორც ეს იყო მანამდე. Ამეტაპზე რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება საამალოდ, რამდენ ხანს მოუწევს საზოგადოებას ასეთ პირობებში ყოფნა, თუნდაც ფასების მატებას კიდე უნდა ველოდოთ თუ არა? Დღეს ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების ხაზი გადის ვაქცინაციაზე, გადის პანდემიის დაძლევაზე, რაც უფრო სწრაფად ავიცრებით, რაც უფრო სწრაფად დავძლებთ ჩვენ კორონავირუსს, მით უფრო სწრაფად გამოვალთ ეკონომიკური კრიზისიდან. Ეს კრიზისის მხოლოდ წვერია, აისბერგი შეიძლება ითქვას, კიდევ უფრო მეტად დამძიმდება მდგომარეობა და სოციალური ფონი საქართველოში. ეს სამწუხაროდ მოსალოდნელია, რადგან როგორც ხედავთ, ვაქცინაციაც იგვიანებს, ჩვენ ვერ გაუმკლავდებით ისე სწრაფად პანდემიას, როგორც მას გაუმკლავდნენ განვითარებული ქვეყნები დასავლეთ ევროპის და მათ შორის აზიაშიც, ისრაელი, იგივე იაპონია, რომლებიც უფრო სწრაფი ტემპებით ატარებენ ვაქცინაციას, ვიდრე ღარიბი ქვეყნები და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნები. ამიტომ გვაქვს ასეთი მძიმე მდგომარეობა და პლუს ამ ყველაფერს ერთვება პოლიტიკური კრიზისი, რომელიც ეკონომიკურ კრიზისს კიდევ უფრო მეტად ამძიმებს და იმის მაგივრად, რომ დღეს მთავრობამ იზრუნოს და იფიქროს იმაზე, როგორ გამოასწოროს ეს ეკონომიკური პრობლემები, სამწუხაროდ სახეზე გვაქვს მხოლოდ პოლიტიკური დაპირისპირება და არ ჩანს რეალური ნაბიჯები, რომელიც ქვეყანას ამ ეკონომიკური კრიზისიდან გამოიწვევს.
გამოიყო. ამ გადმოსახედიდან რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ეკონომიკის აღდგენისთვის, რეკომენდაციის ამსგავსად, რომ ჩამოვაყალიბოთ, შევაჯამოთ საკითხი? ხო, ანუ რეკომენდაცია არის, რაც შეიძლება სწრაფად ვაქცინაცია, შემდეგ უკვე რაც შეიძლება სწრაფად ქვეყნის სრულად გახსნა, ბიზნესების შეზღუდვების მთლიანად მოხსნა, მათ შორის კომენდანტის საათის გაუქმება. თუმცა მე მესმის, რომ ეს დაკავშირებულია, თქვა, კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობის დასთან. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ვაქცინაცია, რომ ქვეყნის ეკონომიკის კიდევ ერთხელ ჩაკეტვა არ მოგვიწიოს კორონავირუსის შემთხვევების დასთან ერთად. რეკომენდაცია არის პოლიტიკური კრიზისის, ჯანმრთელობის კრიზისის დროულად დაძლევა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, რომ ჩემს კითხვებს პასუხობდით. მე აქვე დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი გიორგი კეპულაძე იყო.